ზაფხულის პერიოდში დილის ცხრის ნახევარი ან ავტობუს მოყვები ბორჯომიდან 10-ის ნახევარზე უკვე ამბულატორიაში ვარ და იწყება ჩვეულებრივად პაციენტები ზოგჯერ მელოდებიან ზოგჯერ ცოტა გვიან მოდიან მე პირადად პირველი ვიყავი ბორჯომის რაიონში ოჯახის ექიმის გადამზადების კურსზე რომ წავედი ეს 2009 წლის ოქტომბერს დავამთავრე 2010 წლის აპრილში ესე დავბრუნდი პირადად 2008 წლიდან მუშაობ მე ბაკურიანის საექიმო უბანზე როგორც რომ მოვედი იგივე პრობლემა იყო ასეთ პირობებში ამ ამბულატორიაში ყოფილ ამბულატორიაში დავიწყე მუშაობა ну თავიდან მიჭირდა სანამ გავეცნობოდი მოსახლეობას სანამ გამიცნობდნენ ეხლა მიუხედავად იმისა რომ აი ასეთი რთულ პირობებში მიხდება უკვე ვიცნობ ყველას და უკვე მიცნობენ ტელეფონზე მირეკავენ მეკითხებიან ჩევას რომ გავუადვილდეთ იმათაც მოსახლეობა და ესე რომ 24 საათიან რეჟიმში ვართ ჩვენ არა გვაქვს გამოყოფილი მაინც და მაინც რომ აი რაღაცა დილიდან რაღაც ჩარჩოებში არა ვართ